ما كيصالي كثير خاصك اكيد كامل ثاني عاد من دابا من تاو الصوره تقال لي على هذه قولي اما سميت وسيغا من دادي دادي من دور تخليان يا مكا اك على سخوا اني بدي بس كوشي لو يقاو يتمنى ويتاليت كوندا ويتاليت داتشا دي სკოლისთვის მე მზადებით სკოლაში წასასვლელად ნახევარია ცხრი ადაპტირებს და ვიცი როგორ იქნება რა იქნება იმედია ჯერ არ გაიყიდებს წუხები სადაც 2 საათზე დაიწყო ორის მე ეთეთი არაფერი არ მაქრო გაგატანი. ანიკო დედას ამ დავიღოთ. ეს მის ცოტა ადრე მოგიწევს სას. ხალო შეჭალოთ ცე გადაყვადე და წავიდეთ. აკავიც უნდა წავიღო. გაჩვენეთ ფარდა ჩამოვკიდე და როგორია. ყველაფერი მაგ დაგებული არაც იქაც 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 მარტო ლოგინებით სადაც ბოშები შეჭრებით სკვალი შევადგებიან მერე წუხელად დავიძინე სანამ არ გავეცხე კიდევ აი იმდენი მქონდა აღმოსავლეთ ფეხშები იყო თუ რაც იყო კარგად მოსვიდე, კარგად. ვისარ ჩანს. ნუ რა კარგია. ნახეთ, აქამდე საერთოდ არ ჩანდა ხო გახსოვთ, აი? მანდარინია, მანდარინი. აი, ამდენი რაღაცა მქონდა მოსარეცხი, ცილი საფერი არ მაგ გასერეცხი. აკეთებს. აი ესე ჩუსები დევს მარტო. იმიტომ რომ ვადგებიან პირდაპირ ფეხშიშველი გარბიან ძვირფასებო საპირფარეშოში ამდენია წავიყვანე და მოვიყვანე. კი არა და მოვედი. მე. აი ეს კაც მოვაღებ რომ ცოტა ჰაერი განიადეს. წყალი არ არის გაჩვენეთ. მე ხა გაჩვენეთ. მე რა ვიყიდე. ესეთი თეთრეული ვიყიდე. კოდის პასილის დედაფლების ამათ რაღაცეები მოაქხოლმე და ტივისგან ავიღე ესენი ავუღე ადას მე ძალიან მეგემრიელება ძვირფასებო ესენი ჩემი ზობა არ ქონდა ეხა თორე ჩემთვისაც მინდოდა ესენი ოთხლარებში ეს ავუღე კიდე ადას ესეთი ელასტიკი თხელი სახში ჩაიცმევს ეს ხუთ ლარად.
ესეც ადას ამოხემ კონკოტკები არ აქეხა და ამიტომაც სხვაგან წასასვლელი არ ქონდა და ეს ამოდე ბავშვების ესეთი ტრუსები ავიღე ესენი სამსავებში მოიცა და ეს მაჩუკა მოგიყოს ეს ნასკი ასე რომ ეს თეთრეული არის თუფასებო ორიანი მე არ მაქვს ორიანი ეს ის რა ქვია საბანი არც მომინდონებია რომ ვინმესგან ამიაზა რა ვიცი არ მომინდონებია ხაი ციფრული ფერი როგორ მიყვარს აი ეს დიდი ბალიშის პირები ხო არ მიყვარს მაგრამ მეკ ძალიან დიდიც არ არის გრძელებია მგონი ეს ნორმალურია რა ისეთი ცელღაში რო დებ ზუსტად ისეთი სუნია როგორც ჩემს იმას ჰქონდა ეს მხოლოდ წითელია მარტო წითელია გადასაფარებელი ნახეთ ზეწარი მეკონა ისეთი იყო ვარსკვლავებიანი სახელწოდ მინდოდა ახალი რამე ეს 90-ად რა ვიცი ხარისხი ნახოთ გარეცხვის მერე უფრო შევატყობთ ის რო ვიყიდე ხო გახსოვთ 65 ლარში მოკლედ ფერი გადავიდა არაფრად არ ვარგა ნუ კვირაში მე მაინც ხო ხშირად ვცვლი ხოლმე მაგრამ რეცხვამ გაუკეთა თუ რა არ ვიცი მოკლედ არ ვარგა ის ნახოთ ახლა ეს რა იქნება აჰა იმით ყოფილა ნახეთ ხილებით ეს წუხელ ფოტო ჩააგდო თუ არა მომეწონა უცებ გამავლება მასა დღეს კაიანებია იმას ვისა ხალფე ცის გამოტანა დამავიწყდა ჯანდაბას ცვიფასებო ცომები მიდევს მაცივარში და არ მახსოვს რომელია ხაჭაპურის რომელია ისე პურის ცომი არ მახსოვს ეხა ფადა გაჩვენეთ ადიალაც გაშრა აგერ მაქვს აი ამ ადიალაზე გეუბნებოდით გაშრა როგორც იქნა ორი დღე აქეთ მაქვს შიგნით მოკლედ ძალიან მინდა ყავა მაგრამ წყალი კიდევ კაი ისევავს ეწოხე მე ჭამას მოვუმატე არ ვიცი რა ხდება ჩემ თავს ვერ გავიგე მაგრამ მოკლედ თითქოს აი დაშიებული ადამიანი რო ხარ აი ეგრევ ჭამდა რატო არ ვიცი რა მჭირს
أنا كنت أجلس هناك، أبي كودس تيسالا بيري، أنا كنت أروح كامي تاني أبينا. يكرت ساري، إيه سار مستوس. لوبيو ما كم خشولي. تلوبيا اللي بندا كاو كتر شو أدرس تيسرموا. ما كي كامو يهستون. شهري توري كيلو دافشام. ესეიკი რისით ქმა მინდოდა აი ეს ჩავთე დღეს დილით ანუ მე 8:05 წუთი ეგრე რო ვდგები მე უცებ გახორდეს ოთახითქო და 7-ზე ვაყენებ ანუ თლად ბოლოზე ვაყენებ და იცოდეთ აი ამას ხო ვერ ვაჩენდის საერთოდ მოკლედ მომწყვს. ერთი წამი ის გავასწორო. ფარდის დამჭერით ქონდა, მაგრამ არ ვიცი არ ვიყიდე. ისე რომ აჭკიტებს ან მოკლედ აი წყლის დოქსე მივამაგრო და ესე დავჭდე. ესეიგი. იმიტომ გამოვარდი ძვირფასები თეთრეული ხომ აქ, მაგ და მაგ. ბევრი მაგ რა 10 ხელი თეთრეული მაგ. სტუმრისთვის მაგ აქედან ორი გადადებული მაინც რომ კონდეს, თუმცა ყველა ახალია დიდად 4, რომელიც მაგ ძალიან ახლებია. ასე რომ დანარჩენ ხوارობა ის ორ საწოლიანი რომ არის ხوارობი, იმიტომ რომ ჩემთვის არის ის ზეწარი კარგი გემრიელი, რომ ერთი ეფარება და არა ორი. იმიტომ რომ ეს ბავშვები სულ დარბიან და ხტუნავენ ლოგინშიც კი დადიან. და ამიტომაც იყო რომ ეს ვიყიდე. ეხა უნდა ვიფიქრო გადასაფარე ფუჰ საბანზე. მინდა რა მე ისეთი ორიანი რომ იყოს, ოღონდ თხელი ძალიან სქელიც არ მინდა. მაქვს მე სქელი, მაგრამ ის იმაში არ ჩადის, ის არის უბრალოდ ისე. მთლიანად როგორც არის, ისე უნდა გადაიფარო. ეგრე არ მინდა, იმიტომ რომ მხოლოდ სტუმარს თუ გადავაფარებ, რადგან ეხა ის სახვალად რო გამოვიყენო, მე ვсё აღარ გამოდგება არაფრის, უზარმაზ მაგას ვერც გარეცხავ, ისეთი არ არის რო გაირეცხოს. ამიტომაც არის, რომ მაქვს ის მიდას ამდენი წელია. რამდენი წელია მიდებს ისე? უფ. ორა კარგები ნახე ხის ისინი. თეფშები.
გუშინ ჟანას და ტარიყი და ვიცი გავძუმწდი ისეთი აუსი მღერა მოკლედ წახალ კი უპასუხე რამოდენიმე იმას რა ქვია კომენტარს მაგრამ ფული მიდევს რამდე 20 თეთრი იმანდო ცხოვრად დამიბრუნა ალბათ ეგარ ძალიანი რომივეცი კი უპასუხო მაგრამ ხომ აქ ქვეყნის კიდე დარჩენილები და რამოდენიმე ციხე გავცემ პასუხს ასო გაუცემლებს მოძებნი მოკლედ თუ კომენტარებს დაგულებულს ნახავთ მიხვდებით რომ ვიდეო არსებობს აი ყოველთვის მაგას გავიძახი და ძვირფასებო კიდე თუ მიყოლებთ და მისმენთ რა თქმა უნდა გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი ეს ჩვენ ძალიან ძალიან გვადგება ამიტომაც არის რომ გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი თაკო გ ეს ეწერია ძალიან ლამაზიაო ნაძვის ხეზე ეთერი კაკალაშვილი ყველაფერი მშვიდობაში და ჯანმრთელობაში და სიხარულში ჩემო ლამაზო და თბილო გოგო უხმესი უხმესი მადლობა ლელუკიო მისაბაძი გოგო ხარ ნამდვილი მეოჯახეც ქრიალაო ლელუ მადლობა ისევ ლელუა თათუ ჩემო ოქროს გოგო მიყვარხარ თუფალმა დაგიფაროთო უხმესი მადლობა ლელუ ასეთი სიტყვისთვის და სიყვარულისთვის გაიხარე ჩემო კარგო ისევ ლელუ თათო რა ლამაზია საყვარელო 100 წელი დაგედგათ ჯანმრთელად და ბედნიერად გაიხარე კიდევ არის გულები დღასოსგან კიდევ იგივესგან კარგია უამრავი ბედნიერ წელს დაესწარითო უღმესი მადლობა მარინა და რაია თათი გლანდები თუ აქვს რევმატიზმები არ ქონდეს ანალიზი ჩავარეთ არ ვიცი გლანდები აქვს თუ არ ნინო კაპანაძე ბედნიერი შობა ახალი წელი თათი ლამაზი ნაძვის ხეა ყვავილები განსაკუთრებით უხდებაო კი განსაკუთრებით მოუხდა ესე იგი ორი ვერცხლისფერი შევინახე და კიდევ ორი წითელი იმიტომ რომ რავი რომ გავკეთე მუხას არ მოეწონა და მე მეც რა შეხედე ეს უფრო მომეწონა ნაძვის ხეს რატო ეძახიან რომ მუხა ამბობს ეს სიმწონე ყველაფერი თუ დამალეთო რა გამოვიდაო ამიტომ არ დამალებ ვთქვათ ცოტა ფაიც მოვიდაო მე რომ წვანი ჩანდეს ლამაზია თათია ოლემა ლელა კვანტალიანი ნონიკა ძალიან ლამაზი ნაძვის ხე გამოვიდაო მადლობა ნონა ჩემო კარგო ნანა ნანა ჯო მრავალ ახალ წელს როგორ უყურებს ადა ერთი სული აქვს ზუდის გადმოაბრუნებსო და თქვენ წარმოიდგინეთ ძირფასებო რის მეშინოდათ იცით რომ აი ამას ავაწყობ და მე ადა რომ დაერევა თქო მაგრამ მხოლოდ ერთი ჩამოხსნა და ყოველთვის თუ მიდის ყოველთვის იმ ერთთან მიდის დანარჩენ საერთოდ ხელს არ კიდებს მისი პირველი რეაქციის გადაღება მინდოდა და სად უცებ წამებში ანუ უცებ ვერ ჩაითვე ტელეფონი თორე რაც ვიდეო დავდე ზუსტად იმ წუთის გაგვეცებულიყო ზუსტად მაგ დროს გაიგზა სადღაც ესე დავაგვიანე რეაქცია ალბათ 30 წამი მეტიც არ იქნებოდა დიდად ისეთი რომ რაღაცა გაკვირვებული იყო ანუ ნახავი იყო და რაღაცა არ ვიცი სად ნახა და როგორ მაგრამ ეგეთი შეიძლება არ დაუტოვებია რომ თითქოს რაღაც ნახა უნახა სოფო მრავალს დაესწარით წინასწარ გილოცავთ სამივე ანგელოზი უფალმა კარგად გიმყოფოს ადა ძალიან საყვარელი ვენაცხელე როგორ მინდა ჩავიჩბუჩნო და ბევრი კოცნო უღმესი უღმესი მადლობა სოფო ჩემო კარგო ასევე მრავალს დაესწარით თქვენის ჯანმრთელად და ბედნიერად
ჰეონა დადუნაშვილი ძალიან ლამაზია მრავალ ახალ წელს დაესწარეთ შემოგყვარდებათ ჯანმრთელად და ბედნიერად უღმესი მადლობა თეო ასევე შენც შემოგყვარდო კიდევ სახელი არაწერია მაგრამ გოგოს ფოტო დევს ძალიან ლამაზია თათი ბედნიერი ახალი წელი უღმესი მადლობა ნანა ასათიანი მრავალ ახალ წელს დაესწარით თათი შენი ოჯახით ძალიან ლამაზია გაკოცეთ ბავშვებს საპარლებო უღმესი მადლობა ნანა სლაშერი ძალიან ლამაზი ნაძვისხე ძალიან კარგი გემოვნება გაქვს ყველაფერი სიხარულში ბედნიერებაში უფალი ქვარავდეთ საყვარელ ოჯახს უღმესი მადლობა ქვასოსგან არის ალბათ ქეთევანი იქნება ან ქეთი არ ვიცი ჩემო საყვარელო ძალიან ლამაზია ბედნიერი ახალი წელი უღმესი მადლობა კიდევ უნდა ხა ისე არის აზრების გარეშეც ძალიან ლამაზია ჯანმრთელობა ბედნიერება იღბლიანი იღბალი და სიყვარული მოეტანოს უხმესი მადლობა გაიხარით ძალიან ლამაზია მრავალი ბედნიერი წლები გაგიტანოთ უფალმა გილოცავთ დამდეგ ახალ წელს ჯანმრთელობა და ბარაქა გქონებოდეთო მუდა ამას წელს ესმა ნემცი წვერიძე უხმესი მადლობა ესმა ბედნიერი ახალი წელი თათი ძალიან საყვარელი ოჯახი ხათო გაიხარეთ ჩემო კარგო საყვარლებო ადა რა კარგად ხმარობს ჩანგალს კარგი შვილები გყავს თათი აღმერთმა გაგიზარდოს და გაგიძლიეროს სამთავეო ძალიან დიდი მადლობა ლონდა კვინიკაძე რა კარგიაო მრავალი შობა ახალი წელი გაგიტანოთ ბედნიერად გახარებული უსასყო სიყვარულით და სიკეთით გეტარებინოთ თქვენი ცხოვრება შვილებთან და ძალიან ხმართო რა ვჭირთ საყვარლები ხართო უღმესი მადლობა ამას სახელი აწერია და ამიცი ვინარი ვერ მოგატყვი მაყვალა ხო არ არის დაიცა აი მიუხდი მაყვალა იმ რაღაც უსებდა რაღაცეებით ანუ იქ თუ შეხვართ მერე ნახავთ ჩვეულებრივად ვინცა პირდაპირ იმას უნდა დაანჭი გულებია კიდე რაღაცისგან სალინა კვარაცხელია მრავალი ახალი წელი გაგიტანოს უფალმა თათი შენს ლამაზ ოჯახთან ერთადო უხმესი მადლობა სალი ბედნიერი დამდეგი ორმაგი სკოჩითო ძალიან დიდი მადლობა ორმაგი სკოჩი არ მოგდავთ მაგრამ იმ სკოჩი ქალაქით ხო მაკა გონგაძე ესე იგი ნახავ გვასე წერა მეგონა რომ იყო ხონღაძე ანუ ხო ხმარობთ როცა ინგლისური ასებით წერთ მესიჯებს მაშინ გს ხოს ნაცვლად ხო და მეგონა რომ ხონღაძე იყო და სულ გავიძახოთი მაკა ხონღაძესა თურმე ყოფილა გონგაძე თათი ერთ რამეს მოგწერ თუ გაითვალისწინებ ხორცი მთელი ღამე წყალში გააჩერე ერთჯერ მაინც გამოუცვალე წყალი ნახა როგორი გახდება წყალი ცუდი რაც არის ყველაფერი გარეთ გამოვადა დილით ამდენი რეცხვა არ დაგჭირდება გარეცხე და დაადგი ისეთი კვიალა და სუფთა იქნება სითხეც ესე კეთდება ხაშიც ბედნიერად შეგიკოთო უღმესი მადლობა მაკა ძალიან დიდი მადლობა გავითვალისწინებ აუცილებლად გავითვალისწინებ ამეკარგა ბედნიერი ახალი წელი თათი ძალიან საყვარელი ოჯახი ხართო ეგ წავიკითხე მგონი თამუნა სახურია თათიო მოგიკითხავ თამუ დიდი სიყვარული გაიხარეთო ხატია შენია მადლობა დაი ეს ჩემსთვის მიულოცი დაბადების დღე სლაშერ მაგარი გოგო ხარ ძალიან ადა დაგვენახოს ხოლმე საყვარელი გოგო უღმესი მადლობა კიდევ გაიხარეთ რაღაც ოუ ასე თავს მოგაბეზრებ და თქვენს დაგაწირებთ ეგ რა არის რა ჯანდაბა ეხა წამიწამზე რომ ამთქნარებ
هتیه سقارلا اخمسی ما تو بردی ویداری بودیشید منانک اخی یعنی تتیه سقیبایی تخمیر توهایی دمیز قبیان از تویست کمم تماست این از در مدلوبا و زندیدی بودیشید منانه ای چرا زیمه دیگه ای یعنی توی خبا تماست نه اخدا و زرود زرود ای فلورکس وی ویخسنه دای گاری توی سامی تلیوری رو های مخصوص ای مگید فیخه با اون در شویخه با من از قلی مواتوار شویخه با تفیلی در می اجاخی اجاخی و می اجاخی تطور شخمت مدلوبا زندیدیم گولی مکم در میترک تیکا کشماریا ایرت چی کاشی هم دنی رو کل کتا کخته اینه تن شنی را برالی خویی ستوه دو پروتوکسی ها پک دیورد سامی چی کامون چدا سام چی کاشی روزاتی لاری دامتو رو بیم مگرام سورت بیدن خدا مگ تا میری البت اینانه دا شاری آلمون بزن آقاچا خور آقاچا اون دایی بکره میدارو ارموز داتی لاری مردو سورت سیت ازده خودمدی سورت ازده خودمدی ده ارموز داتی ایماز رو میکی دیا گید ساعتی دایی شو آلی سورت بیز چرچو ایسی ایگی اتخونزا خودی خوک آمدیز ده مومتا ارموز داتی لاشی گوری نمیخوا دارو تا میکنو پس ادر گل میخوال خر رو گل علی سنب کوکو خوبستی من کوپا مریم ما یک کوپا شوید تتی خوبی بستویس ندوخس کس سالید میتاوی سنب او شبزی زمانی از شلو داد روی چیشن تو که آگده تفنیستم باید زباز پوت خیمز موادو خودا شنده کبیری وزده ویلیس ترپس باکت ایبز داومات ایبز دا چایی ساویت تالیمیت تالیان کارکیا همیتی تالیمین تالیمینس ایس ایس اغوند ایس تاپنا دا ایسی چوند ویلی دو تو سپریسون تالیمیتی کودیل سخواره لی دا چخوره با غیره بی هم باوشو زلیانه باست پنی اجاخی چوی پسو بیخاتو مریم یکو پاشوی نیچ از یکو پاشوی لی زلیان دیدی مدرو با مریم رسی چو چخوره ادخشی را دا گونه خوز کنکی پاشوی سامیو جمتو لبا دا سیکه دو تخوز بچخصو سلاشه نیچ از سخنسی مدرو با تامونه تامونه کودیل سعوچه تیلی دا گونیری خرشه مگلو بادره شنگوانن سقاله بیره کرکی بیو بومسی مطلو بانه را سقاله بیاری از سامی برو دکت کت هزه سا چخور بیس از سیده از ماتی سیخه بیلی بکنیه که با سقاله با گایی زرده تو بومسی مطلو با مقالم زرسان است لیلو کیو تا تو میخوار خر چه مطوی رو گوچکلو گیتی رو که گوچکنی خوره با کندر تو آو چه مطویس سپنانو باشی گلو کر سپالات مقدم باشی بیشی که گتا اوخم اسمتو با لرم ساتی و سپسا زن دیده ایری نخین تیری زوائی مه گوین قب سپالو با زن گتاره اولی کوکو خر عددونا سی چوچخلی او اوخمسی اوخمسی مکلو با ایری نه مقدم خمید توس روله که ده بگوی اخمتو که درم دنیا ویت ده بیرو دمجه رو بسوخه بی اخوا عوض کدام کام قلی تو مویدم مویدم که دکه یرا پری گسل چلا میام مکم سخموز کام اوچونیده
იადან კიდს ხო რას გეუბნებოდით 7-ზე ჩავთე მეთქი ეგვი ისე რა ქვია კარმა ისე ისეთი გახურებული იყო ძირფასები ისეთი რომ აი ისიც რორთავს თავისი გადამთველი რო აქვს რომელიც კიდევაც გამორთავს და კიდევაც ირთვება ისიც კი ცხელი იყო და რატო ეგრე უნდა იყოს რავი მანამდე არ დავაკვირდი ესე უნდა იყოს თუ არა არ ვიცი ძალიან ცხელი იყო ერთო მან თქმა მეცინება მოიგო ой ცხელია ცხელია ძალიან მართლა ისეთია უშმურული დასალევი ამ ჭიქით ჩვენები უნდა დავიჭრა ეს ორი დავიჭერი მარტო ეხა დანარჩენსაც უნდა მიყვე აი ჩასდის მართლაც აქედან ჩამოსდის რა ვიცი მაინც ავიკვია და ეგ ჭიქები და მომწონს ლამაზია რო ასხია და მაგით აი გოდეს დღეს ცეკვა აქ ეკვაზეც გასაქცევი ვიქნები. დავტოვებ დღეს ვერ დაველოდები, ვერ ვუყურებ. მხოლოდ შაბათ-კვირას თუ იქნება მაშინ. წავედი ახლა ძვირფასებო მე ამას გაცივდება და მე დავლევ ბოლომდე ბედნიერი და მშვიდობიანი დღე ყველას მე თუ როგორ მიძინება აი ძალიან მიძინება